მოგესალმებით და მოდის ნახოთ დღეს 8 სექტემბრის დღის არკანი. ერთი ვარიანტი, მეორე ვარიანტი. ნახოთ დღის არკანი, პირველი ვარიანტი. გექნება ცოტა კონფლიქტური სიტუაციები და ეცადეთ რომ მაქსიმალურად აერიდოთ ამ მდგომარეობას, ხომ? სადაც თქვა შეიძლება იყოს არასწორი მიმართულებები, რაშიც შეიძლება თქვენი ენერგიები დაიხარჯოს არასწორად და შესაბამისად დღემ მერე ჩაიაროს თქვენთვის რაღაც მოწყენილი მდგომარეობით ხო, რაღაც გამოცლილი მდგომარეობით. ამიტომ პირველი ვარიანტი მაქსიმალურად ერიდეთ ყველა იმ კონფლიქტს, რომელიც შეიძლება ხელოვნურადაც იყოს თქვენთვის შექმნილი, ხო, ანუ რეალურად ადამიანი ან ადამიანები ან თანამშრომელი ან პარტნიორი ეცდება გამოგიყვანოთ რაღაც წყობილებიდან, რაღაც შეიძლება გადანაშაულოთ და შესაბამისად ეცადეთ რომ მაქსიმალურად სიმშვიდით გაატაროთ ეს დღე და მშვიდად მიუდგეთ ყველა საკითხს, რომ პლუს მაგას შეიძლება რაღაც მომენტში საკუთარ თავთან გქონდეთ ეს კონფლიქტი და ეცადეთ რომ საკუთარი თავი არ დაიდანაშაულოთ. მეორე ვარიანტს რაც შეეხება მეორე ვარიანტის დღის არკანი, ეს არის მდგომარეობა, როდესაც სამყარო გეუბნებათ, რომ თქვენს გარშემო ეცადეთ რომ მაქსიმალურად დააკვირდეთ იმ ინფორმაციებს, რომელიც თქვენამდე მოდის. გადაამოწმეთ ყოველთვის ინფორმაცია, რომელიც თქვენ თქვათ რაღაცა განწყობას გიფუჭებთ, ან რაღაც შეიძლება ისეთი რამ გითხრათ ვინმე, რომელიც აუცილებლად უნდა გადაამოწმოთ. ხდებით, ანუ სამსახურში თქვათ თუნდაც რაღაც პროექტთან მიმართებაში ხო შეიძლება ხელი მოაწერე, აი დავასრულეთ და ხელის მოწერა გჭირდება თქვენ, ხო, და დადასტურება. ეცადეთ რომ ჯერ გაერკვიოთ ყველაფერში. თუ რაიმე მსგავს მომენტი გაქვთ დოკუმენტებთან დაკავშირებით, ხო, რაღაცა ისეთი გადასაჭრელი საკითხები, ეცადეთ რომ ხვალ ამ საკითხებთან მიმართებაში არ მიიღოთ რაღაც ისეთი უეცარი გადაწყვეტილება, არ აყვეთ იმპულსებს, არ აყვეთ რაღაცა მდგომარეობას, რომელმაც შეიძლება არასწორი მიმართულებით წაგიყვანოთ, ხო? თითოეული დეტალი, თითოეული საკითხი, რაც ძალიან მნიშვნელოვანი იქნება, რომ გადაამოწმოთ და ამ ინფორმაციის გადამოწმების საფუძველზე მერე გააკეთოთ, ხო, თქვენ გადაწყვეტილება მერე ან მოაწეროთ ხელი, ან არ მოაწეროთ, ისე რომ გაფრთხილდით ორივე ვარიანტს, ცოტა ისეთი რთული დღე გაქვთ, მაგრამ იმედია ყველაფერი კარგად ჩავიდეს. მე ბედნიერებას გისურვებ თითოეულ თქვენთაგანს.